ჩემი ქვრივის ნაამბობი, ჩემი დედამთილის ნაამბობი. წმინდა ის არის, რა ქვია, გიორგის ეკლესია არის. ეხლა რესტავრაცია გაუკეთეს, აღადგინეს და დაამონტაჟეს, ისა აქა ჯვარი. თელეღამი ანთია, ძალიან კარგი სანახავია. ამოდიოდნენ ოსები, როგორც მოგახსენეთ წეღან, ამოდიოდნენ ოსები. ძალიან კარგი ტრადიციები ჰქონდა, ერთმანეთთან დაკავიწევა, სუფრაზე მოწევა. Ჩვენ წარმოადგენენ, როგორი ლუდი ჰქონდა და როგორი ხალხისგან საცხოვრებენ, ძალის აღმოჩენა სტაჟე ოსი, დღესაც ცოცხალია. იქითავი უფრო ოსური სოფლებია. იქიდან ჩანს მაგათ ავნევი, ნული. ზემო დვანია ოსები ცხოვრობენ, ზემო დვანია ისი. მე მახსოვს, როდესაც მეუღლემ მე აქ მომიყვანა, მაშინ ავტობუსიც მოძრაობდა, ჩვენი ხალხი ცხოვრობდნენ იქან და რო მოხდა ესენი იქინ ქართველები გამოვიდნენ სულა. აღარ ცხოვრობდნენ მეტი წელი ის იყო რა. ნათლებიცაა ჩვენ ის რა ქვია ოსები და ისინი, მაგრამ დაიკარგა ყველაფერი. ვერ მოდიან, ვერ მოდიან. ადრე სულა, სულ მოდიოდა ხოლმე.